ავარია მოცანა ის რომ გავაგრძელოთ ინტენსიურად მუშაობა არსებული ნაგავსაყრელების უნებლობის თვალსაზრისით და პარალელურ რეჟიმში დავიწყოთ ახალი რეგიონული ნაგავსაყრელების მშენებლობა. ამ თვალსაზრისით პირველი პრაქტიკული ნაბიჯი უკვე გადაიდგა და იმერეთში კეთდება იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმისთვის ერთი თანამედროვე ცივილური რეგიონული ნაგავსაყრელი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის და რეკონსტრუქციის ბანკის მხარდაჭერით. ჩვენი კომპანია წლევანდელ წელს გეგმის მიხედვით ასრულებს იმ პირველად საექსპლუატაციო სამუშაოებს და ნორმაში მოყვანას ამ ნაგავსაყრელების, რომ გააგრძელოს სწორი და სწორი ექსპლუატაცია. რაც შეეხება ახალ ნაგავსაყრელებს, უნდა მოეწყოს რეგიონალური ახალი საერთაშორისო სტანდარტების ნაგავსაყრელი, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს ყველა ეს კრიტერიუმი, რომელიც საერთაშორისო სტანდარტები ითვალისწინებს.